27 იანვარს ქართული მუსიკალური ჯგუფის კოკა ენდ თი ბლუზ მობის კონცერტი გამართა ღონისძიებას. ჩვენი ჟურნალისტი ქეთუნა ბუდაღაშვილი დაესწრო და შეგვიძლია უკვე დეტალების სიუჟეტიდან გავიგოთ. ჯაზის, როკისა და სოულის ელემენტებით 18 წლის წინ ჩამოყალიბებული ჯგუფი და 4 ქართველი მუსიკოსი ერთი სახელწოდებით. Coca and T Blues Mobi, ბენდი, რომელიც ქართულ ენერგიას, ინგლისურ ბლუზს, სოულსა და როკ მუსიკას უთავსებს და მსმენელამდე საკუთარი ვერსია მიაქვს. კონცერტი, რომლითაც Coca and T Blues Mobi ქართველი მსმენელის წინაშე უკვე კარგად ცნობილი რეპერტუარით წარსდგა, ჯგუფის დამაარსებლის, კომპოზიტორისა და ბას-გიტარისტის, კოკა ცქიტიშვილის დაბადების დღეს მიეძღვნა. ტრადიციასავით გახდა, ბოლო 4 წელიწადია დაბადების დღეს კონცერტზე ვიქცი, იმიტომ რომ ამაზე დიდი ზეიმი, როდესაც მოდის ხალხი, რომელიც ასე ქომაგობს და ასე უყურებს, ამაზე მე მგონი დიდი აფი არსებობს. მე მიხარია ის, რომ ჩემი სიმღერები ნენანა ხდება უფრო და უფრო პოპულარული, როგორც თქვენ ხედავთ ალბათ და გესმოდათ, ხალხმა უკვე ის ტექსტი ის როგორ უნდა აყვენ, როგორ უნდა გამოყვენ და მე ვფიქრობ, რომ ბლუზის რეინკარნაციის პერიოდი დადგა. მინდა ბლუზზე დაბადების დღე. კოკა ჩემი მეგობარია, მე შემიძლია თან ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანი არ ვისნობთ ერთმანეთს და მე ჩამოსვლამდე არ ვისნობდი კოკას, ჩამოსვლიდან ძალიან მალე გავიცანე და იმის შემდეგ რავი რა, განუყრელი მეგობრები ვართ, ძალიან კეთილგანწყობილი, ძალიან კარგი ადამიანი არის. კოკა არის ესე იგი მარადმწვანე ბლუზმენი, რომელიც არ ბერდება და არც არასოდეს დაბერდება და ყოველთვის იქნება ბლუზ როკენროლის მეფე. 600-მდე კონცერტი, ბლუზისა და ჯაზის 50-მდე საერთაშორისო ფესტივალი, კოკა ენდ თი ბლუზ მობის მრავალფეროვან ისტორიას ქმნის. ბენდს მსოფლიოს არაერთ სცენაზე ჯონი უინტერთან, ალვინ ლისთან და სხვა ლეგენდარულ მუსიკოსებთან ერთად დაუკრავს. 17-18 წლის განმავლობაში ჩვენ კონცერტები ძირითადად ჰქონდა დასალეთ ევროპაში, სკანდინავიაში, ბოლო 3 წელიწადია მე ვარ ესპანეთში, გერმანიაში, ჰოლანდიაში და მე ასე ვთქვათ, შემოვატრიალე ეს ყველაფერი, მთელი ტალღა აქედგენ, იმიტომ რომ მინდა რომ ხარისხიანი მუსიკა, გემოვნებიანი მუსიკა აჟღერდეს საქართველოში. ჯგუფის სამომავლო გეგმები ამჟამად საქართველოს უკავშირდება. 2017 წლის ზაფხულში კოკა ენდ თი ბლუზ მობი ქართულ მსმენელს ევროპულ და ამერიკულ ბენდებთან ერთად შეხვდება. წარმატებები ქართულ მუსიკალურ ჯგუფს.